თამამად შეიძლება იმის თქმა უკვე რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სრულად ჩამოიხსნა ნიღაბი საქართველოს წინაშე. აქ არც აქამდე მოქმედებდა ჩვენი ეგრეთ წოდებული პარტნიორი დაფარულად, მაგრამ ის რაც ახლა ხდება, ამას არანაირი გარკვეული ახსნა აღარ აქვს. Pirdapir, ghiat, ese, ereode, kvetni sashinao, sakmeepshi, da tan, megobrat asaghebde, taus, es ari arvici, nandulat qovelgvar pargleb sirdeba. Kargat mogexenebat, Tbilisi sakalako sasamartlos, siskhli samartlis kolegiis mosamartle, Lasha Chikvadzem, romelis ikhilavda Nika Gvaramias sakmes, da sheupharda ra mas patimroba. Ეს ადამიანი მოხვდა საშინელი წნეხის ქვეშ. Ჯერ ესე იგი პირველ რიგში ის რომ არ შეიყვანეს, ამოაგდეს იმ სიიდან, რომელიც განსაზღვრული იყო, რომ წასული უნდა ყოფილიყვნენ ამერიკაში რაღაც კურსებზე და ეს ყველაფერი გაკეთდა იმის შემდგომაც, გვარამიას მიმართ გამოიტანა გადაწყვეტილება. თავდასხმა მოხვდა მასზე NGO-ების მხრიდან, პოლიტიკოსების მხრიდან, მაგრამ ახლა ევროპარლამენტარებმაც რომ განცხადებები გააკეთეს მის მიმართ, ეს უკვე ნათელი მოეფინა თუ რა წნეხის ქვეშ არის ჩვენი სასამართლო. Და ახლა ხარ ჩვენ შევიტყვეთ, აი დღეს გახდა ცნობილი, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენელი აღთენდა ამ ადამიანზე წნეხს და ეს წნეხი და რა წნეხი იყო ამის შესახებ მოსამართლე ლაშა ჩიკვაძემ დღეს ისაუბრა ჟურნალისტებთან კომენტარის გაკეთების დროს. Nika Gvaramias საქმის გამხილველი მოსამართლე სკანდალურ განცხადებას ავრცელებს. ლაშა ჩხიკვაძე წერს, რომ გამოთყუნებელი განაჩენის გამოცხადების შემდეგ საქალაქო სასამართლოში ამერიკის საელჩოს ერთ-ერთ თანამშრომელს შეხვდა. Მოსამართლის ინფორმაციით კევინ ბრუკი საქმის ფაქტობრივი გარემოებები დაინტერესდა. Კერძოდ, რატომ მიიღო გამოთყუნებელი განაჩენი და რატომ გამოიყენა სასჯელად თავისუფლების აღკვეთა. მისივე განმარტებით, ინფორმაციით დაინტერესებული იყო ამერიკის ელჩი. Პირველი ინსტანციის მოსამართლე ასევე განმარტავს, რომ სწორედ ამ შეხვედრაზე გახდა მისთვის ცნობილი, რომ მისი როგორც არასასურველი მონაწილის გვარი იმ ჯგუფის სიიდანაც ამოიღეს, რომელიც შტატებში მიემგზავრებოდა. ლაშა ჩხიკვაძე ხაზს უსვამს ზეწოლას სასამართლო სისტემაზე და ყურადღებას ამახვილებს ევროპარლამენტარ მაიკ გალერის განცხადების იმ ნაწილზე, რომელიც ნიკა გვარამიას საქმის სააპელაციო საჩივარს ეხება. მოსამართლის შეფასებით გალერის მიმართვა, რომ სასამართლომ პირველივე სხდომაზე ნიკა გვარამია გაამართლოს და გამოასწოროს ძველი შეცდომები პირდაპირ ზეწოლა ქართულ მართსაჯულებაზე. Მას შემდეგ რაც მე ნიკა გვარამიას საქმეზე გამოაცხადე განაჩენი, მქონდა შეხვედრა თბილისის საქალაქო სასამართლო შენობაში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ერთ-ერთ თანამშრომელთან, იუსტიციის დეპარტამენტის ხაზით კევინ ბრუკთან, რომელმაც საუბრისას გამომკითხა საქმის ფაქტობრივი გარემოებები და მითხრა, რომ ელჩს აინტერესებს ამ საქმეზე, რატო მივიღე გამამტყუნებელი განაჩენი და განსაკუთრებით რატო გამოვიყენე სასჯელად თავისუფლების აღკვეთა. ჩემი შეფასებით ეს იყო ანგარიშის მოთხოვნა კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. ამას კი მოაყოლა, რომ სულ რამდენიმე დღეში დაგეგმილ ვიზიტში, სადაც 6 სისხლის პროფილის მოსამართლე მივდიოდით ამერიკის შეერთებულ შტატებში და სადაც ყველაფერი უკვე გაწერილი იყო, სამწუხაროდ ჩემი მონაწილეობა არასასურველი იქნებოდა და სიიდან ამოღებული ვიყავი. ეს ვითარება ჩემთვის გამაოგნებელი აღმოჩნდა, თუმცა ყველაფერი ამით არ დასრულებულა და ახლა უკვე ზოგიერთი პოლიტიკური ძალა სანქციებითაც მემუქრება ამ კონკრეტული საქმის განხილვის შედეგის გამო და არ მინდა რომ იგივე გაიარონ ჩემმა კოლეგა მოსამართლებმა, რომლებსაც როგორც უკვე აშკარად ჩანს, ამ საქმის განხილვა მოუწევთ დაუფარავი და დიდი ზეწოლის ქვეშ. Და ბოლოს, მინდა მოუწოდო პოლიტიკურ პარტიებს, დიპლომატიურ კორპუსს, საერთაშორისო და საქართველოში მოქმედ არასამთავრობო ორგანიზაციებს, თავი შეიკავონ სასამართლოზე ზეწოლისაგან და მოსამართლეებს მიეცეთ საშუალება, მართლმსაჯულება განახორციელონ მშვიდ გარემოში და გადაწყვეტილებები მიიღონ საქართველოს კონსტიტუციის, კანონისა და შინაგან ირწმენის საფუძველზე. Ეს იყო საელჩოს წარმომადგენელი ბატონი კევინი. Ну, ზოგადად სტანდარტულად მე მოლოდინი მქონდა, რომ ჩვენ საუბარი შეეხებოდა ვიზიტს, ამერიკაში ვიზიტს და მე ვფიქრობ, ეს ძალიან ნორმალური ვითარება იყო, ვინაიდან სხვა მოსამართლეებსაც ჰქონდათ ანალოგიური შეხვედრები, თუმცა, ну, შეკითხები აშკარად ბატონი გვარამიას საქმეს დაუკავშირდა, იმიტომ რომ აინტერესებდათ ფაქტობრივი გარემოებები, რატომ მივედი, ასე ვთქვათ, გამამტყუნებელ ვერდიქტამდე, რატომ გამოვიყენე თავისუფლების აღკვეთა სასჯელის სახით და ეს
ეს ტიპის შეკითხვები. თავად ჩემ კოლეგებს და ბუნებრივია ჩემს ხელმძღვანელობას არ დაუსვავს ასეთი შეკითხვები იმ საქმესთან და იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რაც მე მივიღე გამომდინარე საქმიდან და კანონიდან. Pirdapiri, tu arapirdapiri, minișneba iho, sau ce s-a numat genul spui ganrom, amet abze ce ai monatile opano, arasa surveli, picrop, nebismeri, tormit, sa sa ma s-o gadat cu atile vazerai, mi tormit, se gaulenis, muhtenis, mufteuba, an o survili, o șem tovitui san, raimi aseti tipis, kmedeba, es araris, ar nisa evi, da, es picrop, pirdapiri, tu idibat gargouli, სასამართლო გადაწყვეტილებაზე ზეგავლენის მოხდენის ნიშნებს შეიცავს. მოქმედებას უნდა დაერქვას თავისი სახელი. ეს არის ჩემი შეფასება. საელჩო მიიღო ეს გადაწყვეტილება, საელჩო ბრძანოს. ეს გადაწყვეტილება ჩემს მიმართ არის სანქცია თუ არ არის სანქცია? ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ყოველ შემთხვევაში სპეკულაციებს დაესმება წერტილი. გვეცოდინება რასთან გვაქვს საქმე, თუ არ არის ეს სანქცია, ეყოთ გამბედაობა და თქვან არ არის პრობლემა, საელჩო სამწუხაროდ დუმს. ყოველ შემთხვევისთვის მე პასუხი ჩემ შეკითხვაზე ამ ეტაპის მანძილზე არ მომისმენია და ეს იწვევს რას? მუდმივად გრძელდება, ასე ვთქვათ, ბულინგი ჩემი და ჩემი ოჯახის წევრების მიმართ. როდესაც გადაწყვეტილება არავის წაკითხული არ აქვს და საუბარია იმაზე, რომ რატომ მივიღე გამამტყუნებელი ვერდიქტი, მათ შორის რატომ გამოვიყენე და უშოთ საპატიმრო ღონისძიება სასჯელის სახით, ხო? Ну, მე ვფიქრობ, რომ ეს შესაძლო არასწორ ადგილას და დროს დასმული შეკითხვები იყო მოსამართლის მიმართ. Მე ვფიქრობ, ჩემ პასუხებს გადამწყვეტი მნიშვნელობა არ ქონდა, ვინაიდან მე ესეთი ახმა დამშარო, გადაწყვეტილება უკვე მიღებული იყო. იცით, აი, ეხა დღეს რო ჩვენ თავმოყარე საზოგადოება ყავდეს და ქვეყანაც ქონდეს, ამერიკის ელჩის გაწვევის საკითხი უნდა დგებოდეს. კარგად მოგეხსენებათ, რომ აი ხა რამდენიმე საათის წინ ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა, საქართველოს პრეზიდენტმა, ხელი მოაწერა განკარგულებას რიგარეშე სესიის მოწვევის თაობაზე. ეს კარგად მოგეხსენებათ, ოპოზიცია ითხოვდა ამას და პრეზიდენტი დათანხმდა. Და პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ ის შეშფოთებულია, რომ ამერიკის ელჩზე ხდება გარკვეული თავდასხმები. ესე იგი, სასამართლო ინსტანცია არის ყველაზე მაღალი ინსტანცია. ყველა ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში მოსამართლეების წინაშე უძლურები არიან პრეზიდენტებიც კი. და არაერთი ქვეყანა ვიცი ჩვენ, სადაც პრეზიდენტების სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი დამდგარა. Და როდესაც სასამართლოზე ხდება ასეთი ზეწოლა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოდან, ევროპარლამენტარების მხრიდან, იმის მაგივრად პრეზიდენტი გამოვიდეს და თქვა, რომ ის არ დაუშვებს ქვეყნის ყველაზე დიდი გარანტორის სასამართლო ინსტიტუციის ასე ფერქვეშ გათელვას, გამოდის და ესე იგი ვინც ურტყამს და ვინც ესე სვრის ჩვენს მართლმსაჯულებას, ესე იგი პირიქით სხვა პოზიციაზეა, ანუ საქართველოს მტრების პოზიციაზეა. თუ ლაშა ჩხიკვაძემ თქვათ მიიღო უკანონო გადაწყვეტილება, ამისთვის არსებობს სააპელაციო სასამართლო, ამისთვის არსებობს უზენაესი სასამართლო, ამისთვის არსებობს სტრასბურგის სასამართლო, როგორ შეიძლება შენ მოსამართლეს ეუნებოდე, რომ აი რატო მიიღე ესეთი გადაწყვეტილება, როგორიც მიიღე? Მაგრამ მე სულ არ ვიკვირს, ეხა მე თავად ვხედავ, ეხა 5 ივლისის საქმეზე იჯდა ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელი საელჩოს და ესე იგი აი გარკვეულწილად წნერს ახორციელებდა, როდესაც იხილებოდა 5 ივლისს დაკავებული ადამიანების პროცესი. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენლები სამწუხაროდ ასეთ დიდ ინტერესს არიჩერდნენ იმ დროს, როდესაც ირაკლი ბათიაშვილის საქმე იხილებოდა, ემზარ კვიციანის, თეთრაძის საქმესთან დაკავშირებით იყო წარმოება, როდესაც სულხან მოლაშვილის საქმე იხილებოდა, როდესაც 26 მაისის დაკავებულების, ყინწვისის ოპერაციის,
მუხროვანის ოპერაციის, მაშინ სად იყო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო წარმომადგენლები? Რატო არ გამოთქვამდნენ შეშფოთებას მაშინ, როდესაც საქართველოში 99% იყო გამამტყუნებელი განაჩენების, გამამართლებელი განაჩენების საერთოდ არ დგებოდა. დღეს სასამართლოში, მიუხედავად იმისა, რომ არის პრობლემები, გამამართლებელი განაჩენების სტატისტიკა მომატებულია. აი, ამიტომ ესხმიან თავს სასამართლო ინსტანციას. მეც არ მომწონს ზოგიერთი ოდიოზური ფიგურა, რომელიც არის სასამართლოში, მაგრამ აი, წარმოიდგინეთ, თქვენ ახლა რატო არის თავდასხმები სასამართლო ინსტანციაზე და აი, მოსამართლეთა კლანზე რო ლაპარაკობენ. იმიტომ რომ უნდათ რომ აი, ლომჯარიასნაირი ხალხი დანიშნონ მოსამართლეებად, რომ ყველაფერი გაუპრავონ. მე როდესაც მაგალითად არჩევნები ჩატარდება, სქემა ესეთი არის, ჩატარდება ხო არჩევნები. მე გამოვა ოპოზიცია, იტყვის რომ არჩევნები გაყავდა. წაიღებენ საქმეს სასამართლოში. Იქ დახვდება ლომჯარიასნაირი მოსამართლეები. მე ესენი იტყვიან რომ უკანონო, ესე იგი გაყავდა არჩევნები და ამით მოხდება, ესე იგი ხავერდოვანი რევოლუცია, ანუ ხალხის გარეშე გადაატრიალებენ ამთავრობას. თავიანთი ხალხის მეშვეობით. ამიტომაც არის რომ ასეთი გამალებული, გაფრთებული შეტევა მიდის სასამართლო ინსტიტუციაზე. Am ადამიანს სამი შვილი ყავს. Მეუღლე და სამი შვილი. Ესე იგი როგორ ტერორს ახორციელებენ? Სახში მიواردნები. Სახში მიواردნები, ეს თავდასხმები, ეს რა ვიცი მე შეტევები და რის გამო რომ სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება. Რომელიმე ქვეყნის სასამართლო ინსტანციისადმი ესეთი დამოკიდებულება რო იყოს, გაიწევდნენ იმ ქვეყნის ელჩს. Აბა გაბედოს ვინმე გერმანიაში, ამერიკაში, საფრანგეთში რო დაუქნიოს თითი ევროპარლამენტარ, მაგრამ აი ეს მოსამართლე არის გასაწვევი, იმიტომ რომ ესა თუ ის გადაწყვეტილება მიიღო. დღეს პრეზიდენტი უნდა ითხოვდეს დეგნანის გაწევას. მაგრამ ჩვენ ვართ უკვე კოლონია ამერიკის შეერთებული შტატებში. Და უნდა დასრულდეს ეს კოლონიური მართლობა. ამერიკის დიქტატი საქართველოში უნდა დასრულდეს. Და იმის მაგურად ბოდიში ხტიდეს კელის დეგნანი. აი დღეს გამოვიდა ურცხვა და უარყო, არა უკაცო ეს არაფერი არ ყოფილიო. Ნებისმიერი განცხადება იმაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აქ სასამართლო სისტემის პროცესში ერევა, არ შეესაბამება სიმართლეს. ჩვენ წლების განმავლობაში ვეხმარებით საქართველოს, რომ აშენოს დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი და გამჭირვალე სასამართლო სისტემა. ეს არის ქვაკუთხედი იმ საქმისა, რომელსაც ვაკეთებთ იმისთვის, რომ დავეხმაროთ საქართველოს გააძლიეროს კანონის უზენაესობა. ჩვენ გავაძლიერებთ მუშაობას უამრავ პარტნიორთან საქართველოს სასამართლო სისტემაში ამ მიზნის მისაღწევად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ჯანსაღი დემოკრატიისა, რომ გქონდეს მიუკერძოებელი, გამჭირვალე და დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა და ჩვენც ამაზე ვამახვილებთ ყურადღებას. ვერ ვისაუბრებ მოსამართლის ნაცვლად, ეს არ იქნება სწორი. ჩვენი პროგრამები ღია უამრავი პროფესიონალისტვის სასამართლო სისტემაში, რომლებიც დაინტერესებულნი არიან გაცვალონ მოსაზრებები და საუკეთესო პრაქტიკები თავიანთ კოლეგებთან ამერიკის შეერთებულ შტატებში. ფიქრობ, ეს ძალიან წარმატებული პროგრამებია. ეს იყო ძალიან სასარგებლო როგორც საქართველოს სასამართლო სისტემის წარმომადგენლებისათვის, ასევე მათი ამერიკელი კოლეგებისათვის. ესე იგი, ეს პროგრამები, რომელზეც საუბრობს კელი ძეგნანი, არის ვისთვის? მათი მეხუთე კოლონა NGO-ებისათვის, მათი მეხუთე კოლონა პარტიებისათვის, მათი მეხუთე კოლონა მედია საშუალებებისათვის და მათთვის ყველა იმ ექსპერტისათვის, რომელიც მათზე მუშაობს. აი, ამათზე მოდის ფული. თქვენ გინახიათ, რომ ვინმე არა ლიბერალი და არა სოდომისტი NGO-სთვის მიეცათ ამას ფული? ეს ფული მიდის მხოლოდ და მხოლოდ იმ ხალხზე, ვისაც აქვს ესეთი გენერალური ხაზი, რომ ებრძოლოს ქვეყნის ეროვნულ ფასეულობებს, ეკლესიას და იყოს ნაცმოძრაობის აგიტატორი. აი, ამ ხალხზე მოდის ეს ფული. და ეს ხალხი მიყავთ იქ დასავლეთში, როდესაც ტრეინინგებზე მიყავთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს ხალხი მიდის წვეულებაზე ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დღეზე. პირველი არხის დირექტორს არ დაუძახეს, არ მოგიდგენია თქვენ? და ყველა არხის წარმომადგენლები იყვნენ ჟურნალისტები, ფლობელები, პოლიტიკური პარტიები. ეხლა ჩვენ ყავს ეხლა ნაცმოძრაობის და მათი სატელიტი პარტიების გარდა კიდე არსებობს ხო სხვა პარტიები? არა, მხოლოდ ნაცმოძრაობა და მათი სატელიტები არიან იქ, როდესაც არის დღესასწაული. როდესაც ჩამოდის ამერიკის შეერთებული შტატების მაღალი ელიტა, ან დასავლეთის სხვა ლიდერები, ვის ხვდებიან? ხვდებიან ამ NGO-ებს და ხვდებიან ამ ნაცმოძრაობას და მათ სატელიტ პარტიებს, თვითონ სხვა პარტიები არ არსებობდნენ.
Aia saris, ești damuk ide bule base, bob sucue. Da, ar ide trevime oreb, tres, telia ești juridiuli sam caruț. Mosamart, i sadamia ne birom, lebi carian, advocata asociația și arian, sametsniero trebi, ești profesorebi, tres, ești halhi, uela, una, mec ide trevime, mec advocati, uada, hmala mogre bit, ai laparako, pamișe se rebda, mouzo, de ce încolo gepsat. Logor șeile, baro, mosamartele, se seti, uplebe bihos, catelii, zec ola mohte, se seti, rogamo e tana, ehla, guaramia, rogamo e martele bine, tho, mașit sași ai cuanden. Gaxo, talbat, mosamartle, horavam, rodesat, darguia, udanașa ulobis, prezumția, adamianebis, mimart, ariko, gamotanili, gamamtkhunebeli, ganacheni, da, čuen, amișesaki, protesti, gamotkhvit, magram, arvitkvia, ro, es katsi, unda, gantavisukde, sasamartluda, amkatsva, gamovide, da, tkva, ro, eso, arišo, sibneleo, da, džer, aravis, arkofila, damnașavec, nobili. Magram, huaravi sarutkvia, ro, ehla, es katsi, gauakdot, es katsi, gaušvat, sasamartluda, aravi sarutkvia, ro, ariko, es samartlebriot, sori, misi, Mier, eseti gaketebuli ganțhadeba, romelic man gaketa, akveti gonizdiebis, ganxilbis dros. Magram, sasamartlo istatsiaši, ჩვენ ყავს ხალხი, რომლებიც ნამდვილად წოდათ აღიქვამენ ამ პროცესებს და აი როდესაც ეს ადამიანი ამოიღეს სიიდან, ყველა მოსამართლემ უკლებლივ ვინც იყო ამ სიაში უარი თქვა ამერიკაში წასვლაზე, იმიტომ რომ მათ ჩათვალეს რომ ეს იყო ძალიან არასწორი უკანონო გადაწყვეტილება და ეხლაც როდესაც აი ზეტოლა განხორციელდა საელჩოს წარმომადგენლის მხრიდან, მათ დაგმეს საელჩოს ეს მოქმედება. Mosamartlis, romelime gadaçqotilebis taobaze angarishis motkhovna, ayam gadaçqotilebis, ayam ses shepaseba da amis gamo garkveuli is arajansaghi damokidebuleba, rasats adgili khonda, qovlad miughebeli aris akidan gaumdinare, miwighe is gadaçqotileba, rom chavtvale saqirot, rom im vizitshi ar unda mimigo monatsileoba, me moralurat ar iknebodi martalis sakutar tavtan. Pirul rikshi, rom, agnișnuli, vizici, mimero monacile obodat, asulihavi America și mașini rodesat, sruliat usamartlot, ta sruliat arajan sagat, iz kmedebebi, iz ganzha debebi, raz gaget, ta cemi colegi smimba. Să vă mulțumesc pentru vizionare.